ეს დათვია. ვიდეოს ფოტოხაფანგი უყებს. ოღონდა მას საჭმელი გონია და სუნავს. მერე მიხვდა რომ არ გამოადგება და წავიდა. სუნაგი დათვი. ეს გონე სპეციალურად გას კამერის წინ. ოღონდ თვითონ არ იცის რა უყებენ. აი, ამა ნამდვილად არ იცის რა უყებენ. ოღონდ რასაკეთებს ვერ გავიგე, მგონი ჭუმბალაობს. ძალიან სასაცილო კია. ეხლა კიდე ცხოველების ელფებსაც განახებთ. ფოტოხაფანგების კადრების თვალიერების დროს ძალიან გავერთე. და თან ერთი მაგარი იდეა მომაფიქრდა. გამარჯობა, მე ვარ დემეტრე და ეს არის ჩემი დღიური. დღეს გადავწყვიტე, რომ გავიღო ყველაფერი ფოტოხაფანგებზე, ეხლა გავემზადები და წავედით. გზაში დიდხანს ვიყავით და ძალიან მაღლა ავედით. იმდენი ხანი მგზავრობდით. სიმართლე რომ გინდოდეთ, მე და ჩემ ოპერატორს ჩაგვეძინან კიდეც. და როგორც იქნა ჩავედით. თბილისის ეროვნული პარკი. გამარჯობა, მე დემეტრე ვარ. მე დემეტრე ვარ. სასიამოვნოა. რეინჯერი რას ნიშნავს? ო, რეინჯერი ნიშნავს აი აქ, რასაც უყურებ, ყველაფრის მცველს ნიშნავს. ცხოველებს ვიცავთ, ფრინველებს, ხეებს, თუ მოვას თუმარი ჩვენთან დასასვენებლად ან საპიკნიკეთ. აი აქ არის სამკრძალავი ნიშნები, რა შეიძლება გააკეთონ და რა არ შეიძლება გააკეთონ. აი ეს მივხვდი აქ, ცეცხლის დანთება არ შეიძლება. მართალია. აი თუ მეტყვი ეს რას ნიშნავს? ნაგვის დაყრა არ შეიძლება. მაგრამ მართალი ხარ, ნაგვის დაყრა არ შეიძლება. ეს რას ნიშნავს? აი ეგ არ ვიცი. აი ამ ადამიანს უჭიროს იარაღი. აი მოკლა ირემი. ანუ ამას ხია ბრაკონიერი, უკანონო დრო მოიპოვებ რაღაცას. ამას ბრაკონიერს ვეძახით. ამიტომ ამ ადამიანს ჩვენ დავაჯარიმებთ. აი ამით უყურებთ ყველაფერს, თუ ვინმე შემოაქ და რამეს გააფუჭებს, ჩვენ კადრებს ამოვიღებთ და შესაბამისად დავაჯარიმებთ ფულადი ჯარიმით. ეხლა შეგვიძლია წავიდეთ და ვნახოთ ჩვენი კამერები როგორ აყენია და შენ თუ იპოვე რუკით მივიდეთ ერთად. კი ბატონო. კარგი. აი აქედან ჩავიდეთ, მე მაქვს რუკაზე მონიშნული წერტილები და ჩვენ უნდა მივიდეთ აი აქ. აი გამომართვით და მიხემძღვანელე, ეხლა როგორ და საით უნდა გადაუხდეთ? ანა ფოტოხაფანგებს ვიპავი. მანამდე მოგიყვებით რა არის და ვინ გამოიგონა საერთოდ. ფოტოხაფანგი იგივე კამერა, რომელიც ვიდეოს ან ფოტოს იღებს სენსორით. ანუ ისეთი ჭკვიანია. როდესაც მის წინ ვინმე გამოძრავდება, ის ფოტოს თავისით გადაუღებს. ფოტოხაფანგებს იყენებენ ბუნებაში, ცხოველებზე და ფრინველებზე დასაკვირვებლად. მას შეუძლია ისეთი კადრები გადაიღოს, რომელსაც ადამიანი ვერ მოახერხებს. პირველი ფოტოხაფანგი 130 წლის წინ გამოიყენა ჯორჯ შირასმა. რა თქმა უნდა, მაშინ სენსორი არ იყო,
ამიტომ კამერას თოკი ჰქონდა გამოფმული. ამ თოკს ხარამე საჭმელი ჰქონდა ჩამოკიდებული. ამ ქვევით მიწაზე იყო გაბმული. და როცა ცხოველი გაივლიდა, ეს თოკიც მოიქაჩებოდა და კამერას ფოტოს გადაიღებდა. როგორც მაშინ ეს ყველაფერი ესე ჩუმად არ ხდებოდა. იმ ხელა ხმანდა სინათლე ჰქონდა. ცხოველებს ალბათ ქული უსკდებოდათ. მაგრამ სანამ გაიქცეოდნენ, სურათის გადაღებას კი ასწრებდა. ეს პირველი ფოტოხაფანგის გადაღებული სურათებია. ეს კიდე ენოტია, რომელმაც თავის თავს გადაუღო სურათი. აი სურათზე ჩანს თოკი. თოკზე კი რაღაცა საჭმელია ჩამოკიდებული. ენოტიც მოტყუდა და მივიდა და ჩამოქაჩა. ასე გადაიღო თავისი თავის ფოტო. ნელ-ნელა ფოტოხაფანგები განვითარდა და დღეს უკვე შეგვიძლია ძალიან მარტივად თოკების ხმაურის და სინათლის გარეშე გადავიღოს ცხოველები და ფრინველები. ხანდახან ბრაკონიერებსაც იღებს, რომლებიც უკანანოდ ნადირობენ. ფოტოხაფანგები ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ბუნებაზე ბევრი რაღაც გავიგოთ და რას თავარია დავიცვათ. დემეტრეს ძალიან შორს კი დაუყენებია კამერები. მაგრამ სანამ გზაში ვიყავი, მე კიდე ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც გავიგე. და აქ რა ცხოველები არის, დემეტრე? მე გიტყვი რა ცხოველებია, მაგრამ ჯერ შენ მითხარი თუ გაქვს რაიმე ინფორმაცია აქ გავრცელებულ ცხოველებთან დაკავშირებით. კი. აბა მითხარი. აი ვიცი რა, აი მგელი არის მაგალითად, ტუტურა რაღაცა ფრინველები, აი ვეფხვის პილო და ეგენი არ არიან. მართალი ხარ, როგორი ჭკვიანი ბიჭი ხარ. ასევე ყავს აფთარი, ირემიც ყავს, ფრინველები ყავს კიდე მტრედები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ფრინველი და ცხოველი ყავს, რომელსაც ვიცავთ. ისე აქ შეიძლება რომ მგელი ან რამე შეგხვდეს საშია? აა მეცი როგორ არის? საშიში არის, მაგრამ ადამიანების უფრო მეტად ეშინია მგელს. ჩვენ ნახე რამდენი ვართ, ეხა ერთი მგელი აქ არ მოვა ჩვენთან და რაღაცა ჩვენ შეჭმას არ გადაწყვეტ. იმიტომ რომ იმანიცის ჩვენ მას მოვერევით. ამიტომ არ უნდა რა აქ ჩვენთან მოსვლა. ტყეში თუ დაიკარგები, როგორ უნდა გააგნო გზა? დედამიწაზე არსებობს ჰორიზონტის 4 მხარე: აღმოსავლეთი, დასავლეთი, ჩრდილოეთი და სამხრეთი. ხელსაწყოს, რომელიც დაგეხმარებათ ამ მხარეების მიხედვით გზის პოვნაში, კომპასი ქვია. ეს არის მრგვალი კოლოფი, რომლის შუაში დამაგრებულია მაგნიტური ისარი და ეს ისარი ყოველთვის ჩრდილოეთს ანახებს. და როცა ვიცით საით არის ჩრდილოეთი, ადვილად გავიგებთ, რომ მის საპირისპირო მხარეს არის სამხრეთი, მარცხნივ აღმოსავლეთი, მარცხნივ კი დასავლეთი. ასე რომ, რუკის და კომპასის დახმარებით, გზის გაგნება მარტივია. კომპასი ჩინეთში 2000 წლის წინ გამოიგონეს. მოგვიანებით კი მისი გამოყენება მთელ მსოფლიოში დაიწყეს. დღეს უკვე კომპასები ჩვენს ტელეფონებშიც არის ჩატარებული. მაგალითად, ჩვენ შეიძლება მოხვდეთ ტყეში, არ ქონდეს კომპასი, ან ტელეფონი დაგიჭდეს. როგორ უნდა გავიგოთ ჩრდილოეთით, როგორ წავიდეთ ან აღმოსავლეთით? ხევზე უნდა შეგვეცნოს ამოცნობა. მაგალითად, ნახე, იმას ხავსები აქეთ აქვს, იქით ამხარეს არ აქვს. იცით რატო? იქიდან მზე როდესაც ანათებს, ხავსი იქ არ ამოდის, ანუ მშრალია. შედარებით ჩრდილოეთის მხრიდან ამოდის ხავსი, ნესტი აქ მეტი გამიგე და ნესტში ხავსები ამოდის. აქ ხავსი არის, ანუ იქის ჩრდილოეთია. მართალია, კი. ხე ზემოთაც არის. რა ფუნქულა არის? ხო. დემეტრე, ხუ არ დავიკარგეთ, აბა მან ჩვენ საიტი. აი, იქით მიჩვენებს უკა. შემახედე? აჰა, კარგი. იქით კი დავიდეთ. ეხა ხომ მივალ დანიშნულების ადგილას და მაინტერესებს თუ შეამჩნევ ხეზე დამაგრებულ ფოტოხაფანგს. აა, ხეზე არის? რა თქმა უნდა, ხეზე ვამაგრებთ. უყურე. სიმაღლე ძალიან მაღლა ვერ დავკიდებთ, ხო კიდე გვინდა, ისე ვერავალთ. ეს კამერები უცბად ყელდება და სწრაფად რომ ვინმე მარ შეგონჩინოს. დაახლოებით აი ამ სიმაღლეზე იქნება დამაგრებული ხეზე და შენიღბული. ხო. ეხლა შეგიძლია მოძებნა. ხო, ხ
ფოტოხაფანგის მაგივრად სოკო ვიპოვე. ვა, ეგ კაი, აბა ნახოთ ერთი თუ ვარგისია ეგ სოკო. აჰა, ეს არ არის ვარგისი. ეს არის ჭმევა. კარგი, ახლა გავაგრძელოთ კამერის ზედა. ო. ნახე როგორ არის დამაგრებული? შეხედე ამ ტოტებით გავაფორმე, რომ შორიდან შეუმჩნეველი იყოს. მაგალითად, ეხა აქ როგორ ვიხოცებ რაკონიერმა გაიაროს, ამას ვერ დაინახავს. თუ ძალიან ახლო არ მივიდა, თუ ახლო მივიდა, ეს სურათს გამომიგზავნის და მე მის დაჭერა შევეცდები, გამიგე? შეიძლება მას დავაყენო. რა თქმა უნდა, შეიძლება. ოღონდ ჩვენ რუკაზე ხო ქონდა ორი ფოტოხაფანგი უნდა მოგვეცემნა. ერთი ვიპოვეთ, ეხა ერთი კიდე უნდა ვიპოვოთ. ეხლა უკვე მარტივად ვიპოვოთ. კარგი, წავიდეთ და ნახოთ. აღოთ ცოტა რომ ის ხავსებით მაგ შეფუთული და ცოტა მე მგონი გაგიჭირდება. ნახე, წყალი გამოდის მიწიდან. ეს დასალევი წყალია, შეგვიძლია ჩვენც დავლიოთ და შლები მოდიან და აქსოვენ. შლებიც, გლებიც, სხვადასხვა ცხოველები. უჰ, გაცივია. აი ვიპოვე. აბა ძნელი იქნება და აქედან ხედავ. მაგარი ბიჭი ხარ. ამას გამოცდილი ბრაკონიერები ვერ აგნებენ, შე როგორ მიაგები? ეხა შენ არჩიე, ხე საიტს არ გინდა რომ დავამაგროთ. აი იქ. წამო, აბა. აი ძა, აი ეს. მოდი. აი ამას დააწვევი. თან გეჭიროს მაგრა. ძირითადად ეს უნდა დავამალოთ. აი აქ, აი ასე დავკიდებთ. აი როგორ უნდა ჩამოვკიდო? აი ეგრე, ისე რომ არ გადმოვარდეს, ნახე? აი ეს, აჰა. ეს. აი ასე შეგვიძლია ჩავდოთ. ეხლა თუ დავდგებით, ჩვენც გადაგვიღებს. დაუკიდო. დავიღალე და აქვე ჩამოვხდეთ. ჩამოვხდეთ, დავისვენოთ. ფოტოხაფანგებს რომ ძალიან საინტერესო რაღაცები გადაუღია. აი დაუხად, ციყვი როგორ იღებს ციფელს, აი ამას და როგორ მიაქ თავის სახში შვილების გამოსაკვებად. მე სახში ვნახე ციყვიიდო და ესე ადამიანს ესე თხილს ართმევდა და ესე ყბები ქონდა აი ახამდე. გაბერილი ქონდა. ხო, ეგეთი ონავრები არიან. ადამიანები თუ მიიჩვევ არეშინიათ. ხო გინახავს ესე ახლოში რომ მიდიხარ და იქ სადღაც ახლომახლო ხეზეროზის კაკალი რო უდეს პირში. ეხლა მანქანის მივდიოდი ჩვენთან ტყეში და უცბად შეეშინდა ეხა მანქანა უცხო იყო მისთვის და გავარდა ეს კაკალი და ჩემ მანქანას დაეცა. დაჭმშიერი. იყო შემთხვევა, როდესაც ლეოპარდი შემოვიდა ამ ზაფხულს ჩვენმე ფოტოხაფანგებმა გადაიღო. საქართველოში არსებობს? საქართველოში არ არსებობს და სხვა სახელმწიფოდან გადმოვიდა, ჩვენი ტერიტორია მოეწონა როგორ ჩანს. შეიძლება მე შვილებიც მოიყვანოს და დასახლდეს და უკვე ამ ტერიტორიისთვის თავისი სახლი, ერთგვარი სახლი გაიკეთოს აქ ჩვენთან. ლეოპარდი იგივე ჯიქი, კაცებელი ცხოველია. გინახავთ ალბათ, მრგვალი ლაქები აქვს. საქართველოში ადრე ცხოვრობდა, მაგრამ მონადირეებმა ძალიან ბევრი მოკლეს. აი ეს არის ერთ-ერთი ბოლო ლეოპარდი საქართველოში, რომელიც ამ მონადირე მოკლა. ძალიან დიდ ხანს ლეოპარდი აღარ ჩანდა საქართველოში და მერე გამოჩნდა ერთი, რომელსაც დაარქვეს ნოე, მაგრამ 2009 წელს ნოეც დაიგარგა. შეიძლება ისიც მოკლეს ან სხვა ქვეყანაში წავიდა. ამის შემდეგ ავიდა 12 წელი და ცოტა ხნის წინ ლეოპარდი ისევ გამოჩნდა საქართველოში. და რომ არ ყოფილიყო ფოტოხაფანგი, ამას ვერავინ ვერ გაიგებდა. აი რამდენად მნიშვნელოვანია და საჭიროა ფოტოხაფანგები. ბოლოს ესე ეთავშავა ლეოპარდი. გამეცინო. ლეოპარდი რო ყავდეს აი თბილ საქართველოში ზოგადად საჭირო რისთვის არის? საჭირო არის იმისთვის, რომ ერთგვარი ჯაჭვი არის, ხვდები? არიან მტაცებლები,
ბალახის მჭამელები. ესეც ხო მტაცებელია, ძლიერი მტაცებელია. ძლიერი მტაცებელი როდესაც არის, დაუშვათ ბალახის მჭამელის თუ რამე მოუვა, დაუშვათ ფეხი ტკივა ან რაიმე დაავადება შეხვდება. ლეოპარდმა უნდა შეჭამოს ის, რომ მე სხვა ცხოველებს არ გაუჩნდეს დაავადებები, გამიგე? და ერთგვარი მოსპობა არ მოხდეს შვლების და ირმების. ამიტომ არის მნიშვნელოვანი. Თან პრესტიჟიც არის სხვა სახელმწიფოებს თუ ყავთ ლეოპარდი, ჩვენ რატო არ უნდა გყავდეს? ყველა პირობა იმისთვის, რომ აქ შვიდათ იგრძნოს თავი. ესეც ასე. ფოტოხაფანგის დავაყენე. ძალიან საინტერესო ამბებიც გავიგე და კარგათაც გავერთე. მაგრამ სანამ წამოვიდოდი, დემეტრემ კიდე ერთი მაგარი ამბავიც დამაწია. გინდა შენი ფოტოხაფანგის მიერ გადაღებული ფოტოები გაჩვენო? უ გადაიღო? კი, გადაიღო. შეგვიძლია აი ეს არის რეინჯერის ქოხი და აქ ჩამოსხდეთ თან დაგათვალიერებინებ. რა ლამაზია. ნახე. შველია ეს? ხო, მამალი შველია. ნახე რქებიც აქვს, ხედა როგორი წითელია? კი. მაინც და კიდე ახლა ვიდეოს განახებ, ნახე. წყალსვამს. ბეროხელები დავებადე იმ წყალს. ხო, ეწყალია, ნახე, კიდე ესეც გადაიღო, ნახე, და გარბოდა სირბილი. შეტყობა შეეშინდა ხმა გაიგო. ჩემო პატარა მეგობა, რომ გონით საკმაოდ ისეთი ნაყოფიერი დღე გამოგვივიდა, ორივე დავიღალეთ, ახლა შეგვიძლია დავისვენოთ და გემშვიდო. მე მითუმეტეს. აბა შენიცი, მადლობა მობრძანებისთვის. თქვენ მადლობა. ხარე. მართალია ძალიან დავიღალე, ოღონდ ძალიან საინტერესო იყო და იმედია თქვენც მოგეწონებათ. ახლა მე ცოტა ცოტას დავსვენებ და აბა მომავალ შემხვედრამდე.